კითხვის ეფექტური მეთოდები. წაიხედა პარტია წინში და თათითაც შემოწა. ძიანდო, კითხვა გწოდიათ. წინი უკუღმა გიჭერათ. ეს მე არ ვიცი კითხვა. ჩქარა მოუსი თუ არ შეგიჭამ. ახლა კიდროა ბაჭია, წახვიდე დედასთან. აი ხე შენი წიგნი და გაიგე. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი წარმოგიდგენთ ფილმს კითხვის ეფექტური მეთოდები. მოცემული ფილმი წარმოადგენს დამხმარე მეთოდურ მასალას მასწავლებლებისთვის. ფილმის მიზანია ხელი შეუწყოს წიგნიერებაზე ორიენტირებული საკლასო გარემოსა და სასწავლო პროცესის ორგანიზებას, რაც თავის მხრივ თითოეული მოსწავლის აკადემიური წარმატების ყველაზე მყარი საფუძველია. მასალა მოიცავს კითხვის სწავლების მრავალგზის აპრობირებულ მეთოდებს. მოცემული მეთოდები მაღალი ეფექტურობით გამოირჩევა და გამოიყენება სწავლების სხვადასხვა საფეხურზე. კითხვის სწავლების აქტუალობაზე ყურადღების კონცენტრირება რამდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტორითაა განპირობებული. 2006 წელს საქართველო მონაწილეობა მიიღო წიგნიერების საერთაშორისო ფართომასშტაბიან კვლევაში, რომელიც 9-10 წლის ბავშვთა კითხვის უნარის შეფასებას ისახავდა მიზნად. მსოფლიოს 45 ქვეყნის ბავშვები ქართველ ბავშვებთან ერთად იღებდნენ მონაწილეობას კვლევაში. ისინი ერთსა და იმავე დროს, ერთსა და იმავე ტექსტს კითხულობდნენ და თანდართულ ტესტებს პასუხობდნენ. აღნიშნული კვლევის მიხედვით, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ყველა რესურსი და აქტივობა, რომელიც მიმართული იქნება საქართველოში წიგნიერების დონის ამაღლებაზე. უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოშიც დაგროვდა კითხვის დონის ამაღლებაზე ორიენტირებული პედაგოგიური ცოდნა და გამოცდილება. განხორციელდა რამდენიმე პროგრამა, რომლის ფარგლებშიც მასწავლებლებმა მნიშვნელოვან წარმატებებს მიაღწიეს კითხვის მეთოდების დანერგვაში. ჩვენი მიზანიც სწორედ წიგნიერების დონის ამაღლების ხელშეწყობაა. ამ ეტაპზე შევარჩიეთ 6 მეთოდი, რომელიც წარმატებით გამოიყენება მთელი მსოფლიოს მასშტაბით და რომელსაც ხშირად მიმართავენ საკუთარ პედაგოგიურ პრაქტიკაში ქართველი მასწავლებლებიც. ფილმს ახლავს მეთოდური გზამკვლევი, რომელიც დაგეხმარებათ უფრო სიღრმისეულად გაიაზროთ წარმოდგენილი მეთოდები და ხშირად გამოიყენოთ ისინი სასწავლო პროცესში.